아, 도시 당하니까 여기 있어. 재미나라. 아랑 속았네, 여기. 도시에서도 고생. 다? 도시에서도 고생. 아무래도 밑에 가 담아서 쑥 가르쳐. 제니마서 밑에 가라 배려고 털어오다. 미리 나무도 열대만 먹고. აბული ხარ, მუქარის, განსაკუთრებით მძიმე კატეგორიის შესახებ სისხლის სამართლის საქმეზე მტკიცებულების ფალსიფიკაციის და მართსაჯულებისათვის ხელის შეშლის ფაქტზე დანაშაული გათვალისწინებული საქართველოს სისხლის სამართლის კოდექსის 151 მუხლის პირველი ნაწილით, 169 პრიმა მუხლის მესამე ნაწილით და 360 მუხლის მეორე მესამე ნაწილებით.